მრავალშვილიანი დედებს დედის დღე მიულოცა და ფულადი დახმარება გადასცა ბათუმის მერიის თანამშრომელმა. 104 მრავალშვილიანმა დედამ, ვისაც 3 და მეტი შვილი ჰყავს, მიულოცა 400-დან 1000 ლარამდე ფულამდე დახმარება პირადად ბათუმის მერიის მოადგილისაგან მიიღო. მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამას მერია წელიწადში ორჯერ დედის დღესთან და სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით ახორციელებს. პროგრამა წელს გაფართოვდა თუ ადრე ფულადი დახმარება 4 და მეტ შვილიან ოჯახებზე იყო გათვლილი, წელს 3 შვილიანი ოჯახებით შეუერთდნენ. მოგვიანებით მრავალშვილიანი დედების საზეიმო კონცერტზე დასასწრებად ბათუმის კულტურის ცენტრში გადაიყვანეს. ყველა ბათუმელ დედას მინდა მიულოცოს დღესასწაული და სურვილი ბედნიერი დედები ყოფილიყო. სოციალურად დაუცველი დედები, ვისაც აქვს 70000 ქულაზე ნაკლები, ესე იგი 126 ბენეფიციარს მერია მაღმოჩინა ფულადი დახმარება 400-დან 1000 ლარამდე, ანუ 3 შვილზე 400 ლარიანი დახმარება, 4 შვილზე 500-იანი, 5 და 5-ზევით 1000 ლარიანი დახმარება. იმდენად მადლობელი ვარ და იმხელა ბედნიერება, თუმცა ერთჯერადია რომ მეტი არ შეიძლება. ეს ყველა დედისთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძვირფასია. მადლობის მეტი რამე არ გვეთქმის. ყველა დედას ვულოცავთ დღევანდელ დღეს, ბავშვებს მოვასარგებლებ, ოჯახისთვის მოვისარგებლებ. ბავშვებს რაც სურვილი აქვს, მათი სურვილის და მიხედვით ვყიდი მათ.